Chamo. Que dit-il? How did I manage that? Que dit-il? C'est du bol maintenant. Tu ne seras pas un mien. Modi ჩემთან გავისაუბროთ ჭეშმარიტებაზე, ძმაო. ჩემი ინფორმაცია ჭეშმარიტია, ძმაო. მიიტანე დოკუმენტები იქრომეტნან, ძმია? კარგი, სიტუაცია უფრო გიირკვა. ჩემი ადვილია, კაცო. მიხვალ მესინებთან და გეიგებს სადარ ეს ლაბორატორია X16. აი ეს არის სულ. How did I manage that? Solar rain. How did I manage that? Teddy Burmitt.